საქართველოს ბოლო 8 წლის განმავლობაში უკვე მერამდენედ განახლებული კონსტიტუცია აქვს. პარლამენტის მიერ გასულ კვირას მიღებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს პრეზიდენტმა ხელი უკვე მოაწერა. კონსტიტუციას დამატებული ახალი მუხლით 2014 წლის 1 იანვრამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობისა და ხმის მიცემის უფლება საქართველოს მოქალაქეებთან ერთად. შესაბამისი ასაკიდან აქვთ პირებს, რომლებიც დაბადებულნი არიან და ბოლო 5 წლის განმავლობაში მუდმივად ცხოვრობენ საქართველოში და მუხლის ამოქმედების მომენტისთვის აქვთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს მოქალაქეობა. ამ პირებს შეუძლიათ დაიკავონ პარლამენტის თავმჯდომარის, პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის თანამდებობებიც. ხელისუფლება არმალობს, რომ მიღებული ცვლილებები სპეციალურად ბიძინა ივანიშვილის პერსონაზეა მორგებული. თუმცა ცნობილია ისიც, რომ ივანიშვილი შესვლილი კონსტიტუციის სარგებლობას არ აპირებს, რის შესახებაც მან საქართველოს პრეზიდენტს საგანგებო წერილითაც კი მიმართა, რომელშიც მიხეილ სააკაშვილს პარლამენტის გადაწყვეტილებაზე ვეტოს დადებას და მისთვის მოქალაქეობის აღდგენას თავაზობდა. საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციისა და ქართული ოცნების გეგმების შესახებ მატრიცაში იურისტი ზაქარია ქუსაშვილი. საღამშვიდობისა ზაქარია. საღამშვიდობისა. როგორც მოსალოდნელი იყო, კონსტიტუცია მიღებულია, პრეზიდენტმა ხელი მოაწერა. ეხლა რას ვაკეთებთ? უბრალოდ თქვენ რას აკეთებთ? მინდა მივესალმო პირველ რიგში თქვენ ტელემაყურებლებს, მოგესალმოთ თქვენ. გისურვოთ წარმატება, ძალიან მნიშვნელოვანია ქართული საზოგადოებისთვის კონდეს ალტერნატიული წყაროები ინფორმაციის მიღების და მე დიდ იმედს გამოთქვა, რომ მეცხრე არხი კვლავ თავისი პრესტიჟით, კვლავ თავისი ავტორიტეტით შეძლებს. აი ამ დაუსრულებელი მილოსვები გვაქვს მოკლედ. ადგილი დაიკავოს, დიახ. რას ვაპირებთ ჩვენ? რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ ჩვენ განვაცხადეთ, პირველ დღიდან ვაცხადებდით, რომ მიუღებელი იყო ჩვენთვის ეს ცვლილებები. შესაბამისად, ბატონო ბიძინამ განაცხადა რამოდენიმე დღის წინ, რომ არ მოაწერო ამაზე ხელი, იმიტომ რომ ეს ქვეყნის პრესტიჟს და კონსტიტუციურ წყობილებას საფრთხეს უქმნის და ძალიან საინტერესო წინადადებები შეესთავაზა, მზად ვარ რომ თქვათ, არჩევნებშიც კი არ მივიღო მონაწილეობა, თუ ამაში ხელს მოაწერ, ასე დასვა რადიკალურად საკითხი. მან მაინც მოაწერა ხელი, იქიდან გამომდინარე ეს პიროვნება დე ფაქტო პრეზიდენტის სახით. თავის გარშემო შექმნილი სტერეოტიპის მძევალია და მიშა მაგარია ეს ყალბის სტერეოტიპი, მას ავალდებულებს, რომ მისი უმრავლესობის მიერ მოფიქრებული ნებისმიერი იდეა სულელურ იქნება ეს თუ ჭკვიანური რეალიზდეს რაღაც ეტაპამდე. შესაბამისად, ჩვენ არ ვაპირებთ ამ უფლებით სარგებლობას, თუმცა ვაპირებთ კონსტიტუციის სხვა მუხლის მოენჭებული უფლებით სარგებლობას. კონკრეტულად? კონკრეტულად კონსტიტუციაში არის 52 მუხლი, რომელი მუხლის ძალითაც ჩვენ გვაქვს უფლება, ჩვენი დარღვეული უფლებები აღვიდგინოთ სასამართლოს ძალით. და თქვენ იცით, რომ ჩვენი სარჩელები როგორც ნატურალიზაციის გზით მოქალაქეობის არ მიცემასთან დაკავშირებს თბილისის საქალაქო სასამართლოში, ასევე პროცესი იჭიმება, იწელება. დიახ, ასევე მულტიმოქალაქეობის თაობაზე გოგი ჩვენი სარჩელი უკვე 6 თვეა სააპელაციო სასამართლოში დევს და არ იხილავენ. ასე რომ ჩვენ ვისარგებლოთ კონსტიტუციის სხვა მუხლით და ჩვენ მოვითხოვთ სასამართლოების ჩატარებას, იმიტომ რომ საფუძველი ნატურალიზაციის გზით მოქალაქეობის არ მოცემის არ არსებობს, მან ქართულიც იცის. 5 წელი ცხოვრობ საქართველოში, ქონებაც აქვს, ისტორია ჩაბარებული აქვს, ქართული ენა ჩაბარებული აქვს, ასე რომ გამოსტები ჩააბარა ბატონო. Ну, როცა ადამიანს ამთავრებს საქართველოში სკოლაში ჩაბარებული გამოსტები გეცვლება, განათლებას და გაქვს ატესტატი, მე გულისხმობ შაშკინის ატესტატს, მე გულისხმობ ძველ ატესტატს, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული, რუსული და კიდევ რაღაც საგნები იცი. თვითონ ბიძინა ივანიშვილის წერილი პრეზიდენტისთვის ძალიან დადებითად შეფასდა. თუ არ ჩავთვლით, თქვა სახელმწიფო შეფასებას, რომ მას შეეშინა აღარ უნდა არჩევნებში მონაწილეობა დისტანცირებას დედობის გუნდისგან, მაგრამ ექსპერტებმა თქვა დადებითად შეაფასეს ეს როგორც სწორი ნაბიჯი თვალსაზრისით, რომ მან წარმოაჩინა, რომ ივანიშვილი ბევრად უფრო პასუხისგებლობით ეპყრობა ქვეყნის კონსტიტუციას, ვიდრე სააკაშვილი. კი ბატონო, გავიგეთ, კარგი სვლა იყო ძალიან, მაგრამ სააკაშვილმა არ შეცვალა გადაწყვეტილება. ხო არ გონიათ, რომ თქვა ხა ივანიშვილის ფრიდან ეხლა არჩევნებში მონაწილეობა თუნდაც იმის ხარჯზე, რაც მას არ მოსწონს, მაინც უფრო სწორი ნაბიჯი იქნებოდა. მე ვერ ვიტყოდი, რომ თქვათ ის განცხადება და ის პოზიცია, რაც ჩვენმა კოალიციის ლიდერმა დაიჭირა, ნიშნავს არჩევნებში არ მონაწილეობას. არა, მე გულისხმობ ოფიციალურ აქციაში ჩაწერას. გამოსვლა და თქვა, მე მივწერი ამ კაც წერილი, ვთხოვე, შევთავაზე რაღაც ვარიანტები. იქ იყო საუბარი, რომ კი ბატონო, თქვენ მომეცით გზა, როგორ უნდა მივიღო მოქალაქეობა და მე თანახმაურ იმ გზით წავიდე, ხო ესეთი რამეს ეწერა, თუმცა ესეთი რამ არ მოხდა. ანუ ყველანაირად მართალი ხარ, რომ ეხლა მაინც შეიცვალა და რაღაზე უნდა თქვა უარი, შეიცვალა, მე ვცადე ჩემი, არაფერი არ გაუმო. კი, გოგი, მაგრამ ნახეთ, თუ ჩვენ მივყვებით იმ ფილოსოფიას, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას და
ვისარგებლებთ ამ კონსტიტუციური უფლებით, გამოდის რომ ჩვენ ზნეობრივი თვალსაზრისით და მორალური ღირებულების თვალსაზრისით არაფრით უკეთესები არ ვართ. ანუ თუ ჩვენ დაუშვებთ გოგ იმას, რომ ჩვენმა კონკურენტმა მიესე დავარქმევდი დე ფაქტო ხელისუფლებას უკვე დღეიდან, თუ ჩვენმა კონკურენტმა ჩვენთვის დაუშვა და ჩვენთვის გააკეთა ამორალური და უსამართო ცვლილებები, უნდა ელოდე და მოელოდე მომავალ პერიოდში უკვე იმისთვისაც მოითხოს, თავისთვისაც მოითხოს ამორალურ და უსამართლო ცვლილებებს. ამიტომაც აი ამ რეალ პოლიტიკაში უზნეობას, როგორც სამართლის წყაროს, უნდა ჩაეკეტოს საფუძველი და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ რეალური პოლიტიკა ვაწარმოოთ თავიდან ფორმული დაფუძნებული ზნეობრივი. ანუ დარჩა ვარიანტი, რომელიც როგორც წერილში ეწერა ბიძინა ივანიშვილი მიმართავს თქვა ხელისუფლებას, რომ მათ მიაწოდონ თავიანთი ვარიანტი, რა გზით შეუძლია მას მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა და უკვე ამ გზით წავიდეს. არა. თუ ეს ვარიანტიც უკვე აღარ განიხილება. ბიძინა ივანიშვილი მზად იყო და თავის განცხადებაში საუბრობდა, რომ ოღონდ არ მოაწერო ამ ქვეყნის პრესტიჟის შემლახავ და ეროვნული სუვერენიტეტისათვის საფრთხის შემცველ კონსტიტუციურ ცვლილებებს და მე მოგმართავ იმ გზით, რა გზით და ჩვენ ამას ითხოვ. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რახან ამან მაინც მოაწერა ხელი და ეს პირობა დაარღვია, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი საზოგადოების წინაშე პირნათელი იქნება, თუ აღარ მიმართავს ამ გზას. აქედან გამომდინარე, მინიმუმ ჩვენ ვაპირებთ 52-ის. თუმცა მეკარო ეშმაკსაც კი მიმართავ დაახლოებით ესეთი. კი, თქვა ესეთ რაღაცა თქო, რომ ამით აგზნობია საზოგადოებას, რომ ის როცა არ დაადგა ამ გზას თავის დროზე, არ დაადგა არა იმიტომ, რომ პატივმოყვარეობა ამოძრავებდა და არი კადრა და არ დაიმცირა თავი დე ფაქტო პრეზიდენტის წინაშე. არამედ დემაგოგია იყო გოგი ნაწარმოები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ შეგვეძლო პირველივე ეტაპზე მიგვემართა ორმაგი მოქალაქეობის მიცემის მოთხოვნა. ჩვენ თუ მიმართავდით პირველივე ეტაპზე ორმაგი მოქალაქეობის მიცემის მოთხოვნა, ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ უარი უნდა გვეთქვა 11 ოქტომბრის ბრძანებულების გასაჩივრებაზე, იმიტომ რომ თუ მიმართავთ ამის თაობაზე 11 ოქტომბრის ბრძანებულებას ვეღარ გაასაჩივრებდი. ამ შემთხვევაში ეკატერინე ხვედელიძეც კარგავდა მოქალაქეობას და ჩვენ ვიყავით ერთი ადამიანის წყალობაზე დამოკიდებული. სტრატეგია იმდენად სწორი აღმოჩნდა, ეხა ბოდიშს ვიხდი, რომ ასე საუბრობ ჩვენი ჯგუფის ნამუშევარზე, რომ რვათვე ვაძაძგარებთ ამათ და ვერ თვიდან თვემდე შეცდომაზე უმატებენ. იმდენად სწორი სტრატეგია იყო არჩეული და დღესაც შეხშიარიან შესული, რომ ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს ფასი არ აქვს. საზოგადოებასთვის ეს ამორალური და პრესტიჟის შემლახავი ცვლილება. ჩვენ არ ვაპირებთ ამ არაზნეობრივი სამართლით ვისარგებლოთ და ვრჩებით თავდაპირველი მოთხოვნის ერთგულები. ჩაგვიტარეთ სასამართლო და სასამართლომ დაადგინოს, რამდენად კანონიერი იყო ორმაგი მოქალაქეობის ჩამორთმევა, ან რამდენად კანონიერი იყო ნატურალიზაციის მოქალაქეობა. ზოგადად თვითონ კონსტიტუციაზე მინდა კითხოთ. თქო, ბევრი იურისტი ამბობს, რომ ამ კონსტიტუციაში ამ მიღებულ ცვლილებების შემდეგ წარმოიქმნა სერიოზული ხარვეზები. ანუ საუბარია იმაზე, რომ ვთქვათ, ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, მაგრამ თუ ის ამავდროულად საქართველოს მოქალაქეც არის, მაშინ აღარ აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქეობა აკნინებს რაღაც უფლებებს. თუ არის შეიძლება ესეთი, კიდე არის იქ რაღაც ხარვეზები საუბარი, თუ შეიძლება ეს ხარვეზები გახდეს საფუძველი, თქვა, საკონსტიტუციო სასამართლოში მიმართვისა და ამ კონსტიტუციის გადახედვის. თუ ესე მარტივად ეს არის. კი, ცვლილებები თავისი არსით კონსტიტუციის პრინციპებს ეწინააღმდეგება, უბრალოდ ნახეთ, როგორ არის საკონსტიტუციო სამართლომ დაამკვიდრა ასეთი პრაქტიკა, რომ თუ კონსტიტუციაში წერია რაღაცა ნორმა, ის ნორმა უკვე ითვლება კონსტიტუციურად. თუმცა კონსტიტუციაში ჩვენ ფიქრობთ, რომ ზოგადი დებულებები და ადამიანის უფლებების თავთან ნებისმიერი წინააღმდეგობაში მოსული ნორმა უნდა ჩაითვალოს არაკონსტიტუციურად. ამიტომაც ჩაგიწერენ კონსტიტუციას რაღაც ნორმას და საკონსტიტუციო სამართლო გეოვნება, რომ ეს უკვე კონსტიტუციურია, რახან კონსტიტუციაში წერია. ამიტომაც ვამბობთ ჩვენ, რომ კანონის უზენაესობა კი არ არის თანამედროვე საქართველოს ჭეშმარიტი მიზანი. თანამედროვე საქართველოს ჭეშმარიტი მიზანია სამართლიანი სამართლის უზენაესობა, რომელიც მოიცავს მათ შორის კანონის უზენაესობას. თავისთავად ცხადია, კანონი უნდა იყოს სამართლიანი წინააღმდეგ შემთხვევაში, აზრი არა. ერთი კითხვა მოკიდა ესეთი. თვითონ ეს ცვლილება, ხო არ ფიქრობთ, რომ გამოიწვევს იმას, რომ ხელისუფლება შეძლებს გარკვეული ხმების მობილიზებას, იმიტომ რომ არავინ არ იცის ახლა, ვინ ცხოვრობს ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში. ეს იცის მხოლოდ ხელისუფლება, მხოლოდ მას მიუწვდება ესეთი ტიპის ინფორმაციაზე ხელი. მე და თქვენ ვერ შევამოწმებთ, თუ თქვა ვინმე იწვისო, და ახ მე დავიბადე საქართველოში, ახლა ვარ საფრანგეთის მოქალაქე, მაგრამ 5 წელი ცხოვრობ საქართველოში. ანუ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ამის გარკვევა, ნამდვილად ცხოვრობ საქართველოში ეს ადამიანი 5 წელი თუ არ ცხოვრობს. ხო, ძალიან ბევრი ადამიანს უნდა კითხოთ მაშინ, ნამდვილად იციან თუ არა ამ ადამიანის ბოლო 5 წლის ისტორია.
ხო არ ფიქრობთ რომ ეს შექმნის გარკვეულ პრობლემებს ისევ ხმებთან დაკავშირებით? იმიტომ რომ საქართველოს ძალიან ბევრი მოქალაქე, სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე ახლა საზღვარგარეთ ცხოვრობს და შესაძლოა ხელისუფლება მათი ხმები გამოიყენოს. თქვენ გადახვიეთ უკვე გოგი საარჩევნო ტექნოლოგიებს. მათ შორის როგორ შეიძლება გამოიყენოს ხელისუფლებამ ბოროტად ეს ცვლილებები, როცა თქვათ ინფორმაციის წყაროებზე მათ უფრო მიუწვდებათ ხელი, ვიდრე მთავარ პოლიტიკურ ძალას, ხო? მე დღეს უკვე კონკურენტ ძალას ხელისუფლებას ეძახი, ხოლო მთავარ ძალას კოალიციას ქართლოცნებას. ჩვენ ვიწყებთ იმ კვირაში 14000 კაცის მომზადებას, რომელი 14000 კაცი ჩაებმება კარდაკარ პროგრამაში იმისათვის, რომ ყველა ეს მონაცემი საქართველოს შიგნით თუ საქართველოს გარეთ მცხოვრები პირების თაობაზე მოვიდეთ. სისტემა ძალიან მარტივია, მის მხოლოდ ერ დეტალს გავამჟღავნებ, რაც თქვენ გაინტერესებთ. რა თქმა უნდა, მსოფლიოს და გაეროს წევრ 250 ქვეყანაში ადამიანების მოძებნა გაგვირთულდება. თუმცა ვიცით, რომ 20-25 ქვეყანას და ძირთა ჩვენი მოსალოდნელი ამ შემთხვევაში საუბარი არის ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე, რომლებიც არც ისე ბევრია. და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს 27 არის. აქედან გამომდინარე, ის ჩვენი 14000 კაცი კარდაკარ პროგრამის მეშვეობით დაადგენს მის სახლში. მისვლის შედეგად თუ სად არის ეს პიროვნება წასული და პლუს ამისაც ჩვენ ძალიან აქტიურად ყავს ჩართული და კიდევ უფრო ვაპირებთ გავააქტიროთ ქართული დიასპორები და სათვისტომოები, რომელიც ასევე დარწმუნებული ვარ დაგვეხმარებიან იმაში, რომ პრინციპი ჩემი ხმა ჩემია დაცული იყოს. ანუ ჩვენ ვაპირებთ ჩავატაროთ სოციალური კამპანია ჩემი ხმა ჩემია, იმიტომ რომ ეს ადამიანები თუ წასული არიან საქართველოდან, წასული არიან დუხჭირი ცხოვრების გამო და არავის არ აქვს უფლება მას წაართვან ხმა და მისი ხმა გამოიყენონ აქ რომელიმე პოლიტიკური ძალის. და ბოლო კითხვა ისე დაუბრუნდა საკონსტიტუციო ცვლილებებს ამ შემთხვევაში ცნობილია რომ თვითონ ეს ცვლილებები თავდაპირველად ესე ვთქვათ ხელისუფლებამ დაიწყო ამ ცვლილებებზე საუბარი იმის გამო რომ იყო საერთაშორისო ზეწოლა რადგან ბიძინა ივანიშვილს არ ეძლეოდა საშუალება არჩევნებში მიეღო მონაწილეობა. ახლა ხელისუფლებას აქვს ფორმალური მაინც საბაბი რომ თქვას ჩვენ ამ ადამიანს მივეცით უფლება მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, მაგრამ ას არ უნდა. აი არ იყენებს სპეციალურ მისთვის მიღებულ ცვლილებებს. როგორ გონიათ ამ შემთხვევაში თქვათ საერთაშორისო თანამეგობრობის რეაქცია როგორი იქნება? ვერ დაგეთანხმებოდით იმ ტიპის შეფასების გაკეთებაში, საერთაშორისო თანამეგობრობის მოთხოვნა იყო ამ კონსტიტუციური ცვლილებების გაკეთება? არა, კონსტიტუციური ცვლილების გაკეთება არა, ბიძინა ივანიშვილისთვის არჩევნებში ჩართვის უფლების მიცემა იყო მათი მიერ. დიახ, საერთაშორისო თანამეგობრობა ითხოვდა ისე როგორც საქართველოს მოქალაქეების 70%-ზე მეტი ითხოვს, რომ ამ ადამიანს მიეცეს როგორც სისხლით და ხორცით და დაბადებით საქართველოს მოქალაქეს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. რეაქცია რაც მოყვა ნატურალიზაციის გით მოთხოვნაზე უკანონოდ უარის თქმას, ამის რეაქცია იყო ეს უაზრო ცვლილებები კონსტიტუციაში. ანუ ეს ხელისუფლება მოიფიქრა თავისი ასეთი გადმოსახედიდან სასაცილო მდგომარეობაში ჩაიყენა თავი, მაგიტომაც ვამბობთ, სტრატეგია იმდენად კარგი და სწორი აღმოჩნდა, რომ მე-17-ვე ასეთ სასაცილო მდგომარეობაში ჩასული და ვერ გამოდის აი ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ყველა სვლა არის მისთვის ზიანის მომტანი, ყველა ტიპის სვლა, იმიტომ რომ ერთსვას გააკეთებს ეს სტერეოტიპი მიშა მაგარია ენგრევა, მეორე სხვას გააკეთებს უსამართლო კანონეს იბადება და ამ შემთხვევაში უკვე ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც დაცინიან ელემენტარულ საქართველოს პარლამენტს და ძალიან ცუდი, ამიტომაც ვამბობთ, რომ პრესტიჟ გაუფრთხილდა და არა ჩვენს პოლიტიკურ ინტერესებს. ბიძინა ივანიშვილი წერდა, რომ არჩემი და არჩენი პოლიტიკური ინტერესები იმაზე მნიშვნელოვანი არა, ეს ვიდრე ქვეყნის პრესტიჟი და ავტორიტეტი. ასე რომ საერთაშორისო თანამეგობრობას მიმართებაში ჩვენ გვაქვს ძალიან მარტივი არგუმენტი, რომ ჩვენ მზად ვიყავით მათი ეს უაზრო წინადადებაც კი გაგვეთვალისწინებია თუ არ მოაწერდნენ ხელს, მაინც მოაწერეს ხელი ამას. აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს 52 მუხლი პონიჭებული უფლება, ასე რომ ორივე გზით ნატურალიზაციის გზითაც მოქალაქეობის ორმაგი მოქალაქეობის ჩამორთმებს და გვაქვს გასაჩივრებული და ვითხოვთ სასამართლო ჩატარებას. ძალიან დიდი მადლობა იურისტი ქართული ოცნების წარმომადგენელი ზაქარია ხუსნაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.